საქართველოში ცხოვრობენ სხვადასხვა აღმოსავლობის ადამიანები და ამითაც არის ჩვენი ქვეყანა გამორჩეული, თუმცა ჩვენ გვაერთიანებს ერთი რამ, გვაერთიანებს ღვთის რწმენა, გვაერთიანებს ამ სამშობლოს სიყვარული და ამ სამშობლოს უკეთესი ხვალინდელი დღე და ვულოცავ ყველა საქართველოს მოქალაქეს, განსაკუთრებით მათ, ვინც დღეს აღნიშნავს ქრისტეშობას, დღევანდელ დღეს და იმედს ვიტოვებ, რომ მომდევნო წელიწადი იქნება გაცილებით უკეთესი, ვიდრე იყო განვლილი წელიწადი. მინდა მიულოცო ყველა იმ ადამიანს, რომელიც დღეს ზეიმობს ქრისტეშობის ბრწყინვალე დღესასწაულს. ეს არის ნამდვილად დიდი დღესასწაული და მინდა რომ ჩვენ ყველამ ერთად ვილოცოთ ჩვენი ქვეყნის გამთლიანებისთვის, განვითარებისთვის და იმისთვის, რომ ჩვენ ყველა ერთად ვიყოთ კარგად და ამ ახალ წელს შევძღვრდეთ ისე, როგორც ეკადრება ჩვენს ერთს.